და სათავ და სანლო ყველა მიყვარს. ძირითადად მარველის შემოქმედებას საღო, კაი ბიჭი ხარ, კაი ბიჭი ხარ. მიდი ეხლა რა. ეს ხოძე თუ დავიჭირეთ, გატანა უეჭველი იქნება. ლიჟბი ერთი ინტრიგერი წამოიღოს. ლიჟბი ერთი ინტრიგერი წამოიღოს. მე ძალიან დიდი შანსი არის, რომ მივცხოთ ჩვეულებრივად. ეს ხო ინტრიგერი არის, ფლის. აბა რა, ბიჭო, აბა რა, ბიჭო. გონი იწება. დიდი ხანი ამაში ფული არ მომეგია. და იმედია ის ბონუსი იქნება. სუდათ მიდიხარ ძალიან. სუდათ მიდიხარ, იმენა. ნახე რა ბიჭო. მიდი წამოიღე რა, წამოიღე. არა რა, ეს ვაილდები ჩალაგე წესი. წამოიღე ფლის. რეტრიგერი გჭირდება. ვაი მეხუთე რა ბიჭო, მეხუთე. კაი. ეს ხო 20 თუ დავიჭირე უეჭველი გავაგდებია ხოლმე.